ჩამოტვირთი აპლიკაცია Starvision. უყურე, უსმინე, წაიკითხე. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა საერთაშორისო მიმოხილვა. გადაცემა იმ მოვლენებზე, რომლებიც სავარაუდოდ შევა მსოფლიო ისტორიაში. მაგრამ სანამ ეს არ მომხდარა, მე და ჩემი კოლეგა თორნიკე შარაშენიძე შევეცდებით ამ მოვლენების მოკლე ანალიზი გავაკეთოთ. გამარჯობა თორნიკე. გამარჯობა. ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსის სამინისტრომ გამოაქვეყნა ეგრეთ წოდებული კრემლის სია, რომელშიც შევიდა რუსეთის პოლიტიკური და ეკონომიკური ელიტის 210 წარმომადგენელი. 114 რუსი მაღალჩინოსანი, მათ შორის პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი ანტონი ვაინო, პრეზიდენტის პრეზმდივანი დმიტრი პესკოვი, რუსეთის პარლამენტის ორივე პალატის მეთაურები ვიაჩესლავ ვოლოდინი და ვალენტინა მატვიენკო, ფსბ-ს დირექტორი ალექსანდრე ბორტნიკოვი და ასევე ბიზნეს ელიტის წარმომადგენლები, ასეთები როგორც მილერი, კერიმოვი, აბრამოვიჩი და რა თქმა უნდა, სხვათა შორის კასპერსკიც შევიდა იქა და რა თქმა უნდა სეშინიც. პრინციპში ეს გამაფრთხილებელი აქცია, ანუ საბოლოო ჯამში სანქციები ავტომატურად არ ვრცელდება ამ ხალხზე. მაგრამ მაინც რა არის საბოლოო მიზანი ასეთი პოლიტიკური სლების? თავი შეკითხვა იყო იმაში, რამდენად კაცრი იქნებოდა სანქციები, იქნებოდა თუ რადიკალური თუ იქნებოდა შუალედური. გამოვიდა რომ პრინციპში შუალედურია, შეიძლება შუალედურიც კი არ არის, იმიტომ რომ სიაგი დიდია მართალია, მაგრამ კონკრეტული ანალიზება ამ სიის გამქონებას შეჯერებით არ მოყვება. გაფრთხილება მხოლოდ როგორც თქვენ აღნიშნეთ, გაფრთხილება იმისი რომ ალბათ ჯერ კიდევ არის მოლაპარაკების შანსი არსებობს მოსკოვსა და ვაშინგტონს შორის და სანამ მოლაპარაკების შანსი არსებობს, ამერიკელები არ ჩქარობენ. მიზეზი გასაგებია, ესე მარტივად ეს რუსი მილიარდერები თავიანთ ქონებას ვერ გაიტანენ დასავლური ბანკებიდან, სადღაც გაიტანონ სხვაგან ახლა. რუსეთში ვერ წაიღებენ, რუსეთში კიდევ უფრო სახიფათოა ფულის შენახვა. ხერთმა უწყის ვინ წაგართმევს მეორე დღეს. ყველა საიმედო არის დასავლური ბანკი და არა მხოლოდ ბანკებში აქვს ქონება განთავსებული, უზარმაზარი უძრავი ქონება აქვს შეძენილი ამერიკაში და ევროპაში. როგორც ამან მარტო ამერიკაში დაახლოებით $1.5 ტრილიონი დოლარის ქონებას ფლობენ ეს ზემოჩამოსული 200 რუსი მილიარდერი. საუბარია მხოლოდ უძრავ ქონებაზე და ბანკებში კიდევ ერთმა უწყის რამდენი გადანახული გადამალული. პრობლემა მათი არის სწორედ ამაში, რომ ისინი იძულებულნი არიან ისევ იქ შეინახონ, ისევ იქ იყიდონ, იმიტომ რომ ვერ ენდობიან რუსეთში არსებული პოლიტიკური სისტემის გამო, რომელსაც ისინი ყველაზე უკეთ იცნობენ და ყველაზე უკეთ იციან, რომ ნდობა არ შეიძლება. ანუ მათი პრობლემა არის კიდე რაში, რომ ყველა მათგანმა იცის ძალიან კარგად კაი ცხოვრების გემო. აბსოლუტურად ყველა შვილები სწავლობენ წამყვან უნივერსიტეტებში ამერიკის ძირითადად და ასევე ევროპის, მაინც ძირითადად ამერიკის იქ უფრო მაღალი სწავლის ზონე როგორც ცნობილია. პუტინის ქალიშვილიც კი როგორც ცნობილია ცხოვრობს ევროპაში, ლავროვის შვილი საერთოდ ამერიკის მოქალაქეა. ანუ იციან კაი ცხოვრების გემო და კაი ცხოვრება არის დასავლეთში და აი ეს არის მათი მტკივნეული წერტილი. ამ მტკივნეულ წერტილზე ნელ-ნელა აჭერენ წილს, ესე თქვათ. როგორც ჩვენაც ძალიან სწრაფად დაჭერაც არ სურთ რომ რაღაც რადიკალური ესე თქვათ ამას მოვლენების ფორსირება არ მოყვეს, რომელთვისაც არ არის მზად არც რუსეთი და არც ამერიკა. აი ამაზე ვთამაშობენ, რომ ნელ-ნელა ელიტებში მოვიდეს ბოლოს გამოფხიზნება ყოფილება, რომ ელიტებმა მოახდინონ გავლენა პუტინზე და შეცვალონ რაღაცნაირად საგარეო პოლიტიკა და იქნებ საშინაო პოლიტიკაც. გრძელვადიანი გათვლა ეს ამერიკაში როგორც ჩანს, ამერიკელები დიდხანს ფიქრობენ ხოლმე, მაგრამ როცა ბოლოს მოიფიქრებენ რა უნდათ მერე ახორციელებენ ძალიან გრძელვადიან პოლიტიკას და ძალიან მტკივნეულსაც ეს თავისთავად გამოცადა თავისთავად საბჭოთა კავშირმაც, როცა ამერიკამ ჩაიფიქრა რაღაც გრანდიოზული შეიძლება რაღაცნაირი utopიური პოლიტიკას, რომელსაც ეკვა შეკავება კომუნიზმის, რომელიც შეეკავებია მთელი სოფლიოს მასშტაბით კომუნიზმი, ეს ჩანდა ცოტა სიგიჟეთ სოფლიოს მასშტაბით შეუძლებელი იყო ბრძოლა კომუნიზმის გავრცელებასთან, მაგრამ საბოლოო ჯამში გაჭრა მათმა პოლიტიკამ კომუნიზმი ამოიხრჩო შიგნიდან თავისთავად შეჭამა შეიძლება ითქვას და ეხლაც უკვე ჩანს გრძელვადიანი პოლიტიკა აწყვეს. არ მგონია ეს დაჭერეთ ამისთვის 70 წელი, რამდენი წელი 45 წელი ებრძოდნენ კომუნიზმს, არ მგონია ეხლა დაჭერდეს ამას პრინციპში, მაგრამ შემე გათვლილი აქვს სიტყვაზე 10 წელზე, 15 წელზე, მე ესე მგონია. იმიტომ რომ რუსული ეკონომიკა გრძელვადიან პერსპექტივაში წესით უნდა დასუსტდეს, რადგანაც მას შეგედილი აქვს წნომა ტექნოლოგიებზე, დასავლური სანქციების გამო ეს არის ყველაზე მყინვეული მისთვის
ნატობის ფასები ალბათ არ აცდება რეალურად არასოდეს უკვე ალბათ $70, იმიტომ რომ მოხდა უკვე ეწოდებული ფიქლის. თან შეიძლება დაეწიოს, ხო? ამერიკა უკვე ხდება ნატობის პირველი მომპოვებელი მსოფლიოში. ეს არნიშნავს, რომ ავტომატურად ეს გააღარიბებს რუსეთს, უბრალოდ ამერიკა ნაკლებად დამოკიდებული იქნება ნავთობის იმპორტზე, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ნავთობის ფასი დაიწევს დაბლად, იმიტომ რომ ამერიკა ამდენ ნავთობს აღარ იყიდის და ეს გულდღამს უფრო უნდა რუსულ ჯიბეს. აი ამ ყველაფერის მოვლენების ესე ვთქვათ, ერთობლიობა იძლევა როგორც ჩანს ამერიკელებისთვის აი ოპტიმიზმის საფუძველს, რომ 15 წელიწადში რუსული ეკონომიკა საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში იქნება. პლუს ამას ემატება ალბათ მათი გათვლის ნაწილი ასევე არის რომ რუსული პოლიტიკური სისტემა არის შესული ჩიხში ჩამოკიდებულია ერთ ადამიანზე კითხვაზე რა იქნება პუტინის შემდეგ ამ კითხვაზე პასუხი აბსოლუტურად არავის არ აქვს სოფლიოში მე მგონი პუტინსაც არ აქვს ჯერჯერობით ამ კითხვაზე პასუხი და მე მგონი ეს სანქციები არის მზადება იმისთვის აი რა იქნება პუტინის შემდეგ როცა პუტინი ბოლოს სწავად რუსული ელიტები დარჩებიან ამ რეალობის წინაშე რომ ისინი საკმაოდ სერიოზულად გააღრება ჯიბეებს ძალიან დაარტყა ამ სანქციებმა ქვეყანას დაარტყა და რაღაც შესვლა საჭიროა როგორც ჩანს აი მზადება არის იმ პერიოდისთვის ამერიკის მხრიდან ეს სანქციები მე ესე ვუყურებ ამას გრძელვადი იმ პერსპექტივაზე დღევანდელი გადასახედიდან ახლა 10-15 წელი არც თუ ისეთი დიდი დროა მაგრამ შეიძლება ბევრი რამე შეიცვალოს და ვის აქვს გარანტია რომ 15 წელიწადში პუტინი არ იქნება შეიძლება კიდევ 20 წელიწადში ნუ კიდევ უფრო იყო 15 წლის მერე ხო ნუ ასაკს ხო უნდა მიოქციოთ ყურადღება და 15 წელიწადში 80 წელს მიაღწევს და ახლა თვითონ ახლა 80 წლის ფაქტორი რაღაცას ნიშნავს ხო ადამიანზე მოქმედებს ამ ხელასაკი და მეორეც ახლა ამდენი ხანი ადამიანი ხელისუფლების სათავეში ნუ ავიცი ახლა შეუძლებელია რამდენი ხანი იყო წარმატებით ჯერჯერობით წარმატებით არის თუ ისე ასე თუ ისე ხას უსვამ იმიტომ რომ ბოლო ხელი ალბათ დარტყმა იყო რუსეთს საკმაოდ სერიოზული სანქციები და კონფრონტაცია დასავლეთთან მაგრამ ჯერჯერობით მაინც ითვლება წარმატებულად ალბათ და შემდეგ რას მოიუხედოს ღმერთმა უწყეს იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რომ მესამე ეს მისი ვადა პრინციპში რუსეთისთვის უფრო დამაზიანებელი აღმოჩნდა საბოლოო ჯამში ხო ფაქტია ვიდრე პირველი მისი ორი ვადა რომელიც წარმატებულად შეიძლება ჩაითვალოს ასე რომ მე რას იზამს მე ვესე უფრო მგონია რომ უნდა ველოდოთ არა იმას რომ 10 წლის მერე კი ედარჩება მაგრამ პირიქით შეიძლება ვერ მიაღწიოს ამდენს იმიტომ რომ ყირიმის ანექსია იყო სერიოზული შეცდომა ჩემი აზრით სტრატეგიული შეცდომა რომელმაც უფრო მეტი დააკარგა რუსეთს ვიდრე მოუტანა საბოლოო ჯამში და თუ მსგავს შეცდომა კიდევ დაუშვა და იმედია ეს ჩვენ არ შევეხება ჩვენს ხარჯზე არ მოხდება ესე თქვა ეს კონფრონტაცია ჩვენ უკვე ჩვენ თავზე ეს გამოცადეთ ნუ მე ვნახოთ რა იქნება იმიტომ რომ საქმე გვაქვს ჩვენ რუსეთთან რომელიც მართალია ერთის მხრივ ძალიან ძლიერი ჩანს ახლა მოკლევადიან პერსპექტივაში მაგრამ მეორეს მხრივ ძელოდიანში საკმაოდ მუდმივია მის პერსპექტივა კი მაგრამ მაინც სანქციების ძირითადი მიზეზი ანუ სანქციების სხვადასხვა მიზეზები აქვს მაგრამ ძირითადი ერთი არის ის რომ საგარეო პოლიტიკა შტატების უკრაინაში სირიაში მეორე ვარიანტი არის ის რომ ჩარევა ამერიკის არჩევნებში პრინციპში ამერიკის არჩევნები გამოცხადებული არის როგორც მთავარი მიზეზი მაგრამ არის კიდევ შიდა პოლიტიკური ბრძოლა თვითონ ამერიკაში ხო ტრამპისტების, ანტიტრამპისტების, შინით რესპუბლიკურ პარტიაში, რესპუბლიკელების და დემოკრატების. რამდენად ეს შიდა ძალები შტატებში იყენებენ ამ სანქციურ მექანიზმს ერთმანეთთან ბრძოლაში და დარტყმაში. რეალურად შიდა ბრძოლას ამას მე ვერ დავარქმევდი, მთელი ამერიკის მთელი პოლიტიკური ისტაბლიშმენტი ორივე პარტიაში არის ახლა განწყობილი მკვეთრად პუტინის და რუსეთის წინააღმდეგ. იმის მე რაც მოხდა არჩევნების დროს. ტრამპს ჰქონდა აშკარად სურვილი და ერეგულირებდნენ რაღაცნაირად ურთიერთობები რუსეთთან, მაგრამ ისტაბლიშმენტმა მას ამის საშუალება არ მისცა და ახლა თვითონ რუსები ძალიან განწყობილი საკმაოდ მძიმე და სკეპტიკურად ისინი ხვდებიან ძალიან კარგად რომ ჯერ ერთი ტრამპის ისტაბლიშმენტი არ მისცემს არანაირ საშუალებას რომ გაუმჯობესდეს ურთიერთობები რუსეთთან სანქციები რუსეთს მოეხსნას და მეორეც ალბათ ისინი ვარაუდობენ ჩვენი რუსი კოლეგები და პოლიტიკოსებიც ალბათ რომ მომავალი ამერიკული ადმინისტრაცია კიდევ უფრო მეტად ანტირუსული იქნება, იმიტომ რომ აი ეხლა იქოქება ამერიკაში რეალურად ეს ანტირუსულ ტალღაზე ამერიკა ეხლა მოდის ბოლო 2 წელია და ამერიკა დიდი ქვეყანაა და მის საბოლოო ამოქოქვას კიდევ დრო ჭირდება. ანუ 2 წელიწადში როცა მოვა ამერიკის ახალი არჩევნების დრო პრინციპში ეს ანტიპუტინისტური, ანტირუსული განწყობა ამერიკაში პირველ რიგში პოლიტიკური ისტაბლიშმენტის დონეზე იქნება ალბათ პიკზე მისული, ანუ უკვე მოდაშიც იქნება შემოსული რუსეთის კრიტიკა, ლანძღვა და ასე შემდეგ. შესაბამისად, მომავალი ადმინისტრაცია კიდევ უფრო მძიმე იქნება რუსეთისთვის. ამას დავუმატოთ ჩვენის ფაქტიც, რომ ამერიკის ეკონომიკა ახლა არის თავის პიკზე 26,000 გადააჭარბა დოუ ჯონსის ინდექსმა, როცა 2009 წლის კრიზისის დროს ჩამოვარდა 10,000-ის ქვემოთ.
დაახლოებით 2.5% ამერიკის ეკონომიკის ზრდა, ანუ ამერიკის ეკონომიკა წელიწადში დამატებით დებს, ესე ვთქვათ, გამოიმუშავებს მაგიდაზე დებს დაახლოებით 500-600 მილიარდ დოლარს დამატებით. Ну, ეს ყველაფერი ხო აისახება საფუძვლებში, ხო? Ну, ამ ქვეყნის პოზიციაზე სოფლიოში. შესაბამისად და კიდევ ერთიც ეხლა თუ ამერიკის პოლიტიკა საგარეო ასე თუ ისე მაინც ცოტა ალაგ-ალაგ მაინც ქაუტორობის საბჭოებას ტოვებს, ალბათ ისევ ტრამპის და ყველა საუბრობს ამაზე, რომ არ არის დალაგებული ტრამპის ფაქტორის გამო, თუ შემდეგ არჩევნებში წესით ალბათ გაიმარჯვებს პოლიტიკური ისტაბლიშმენტის წარმომადგენელი, ну, სიტყვაზე ბაიდენისნაირი მაგალითად, ამერიკის პოლიტიკა თუნდაც პენსისნაირი ამერიკის პოლიტიკა იქნება უფრო თანმიმდევრული და უფრო დალაგებული და ეს ქაუტორობაც არ იქნება, ანუ იქნება ძლიერი, ანტირუსული და თანმიმდევრულიც ესე ვთქვათ, ყველაფერი ერთად. ანუ თქვენ გამორიცხავთ ტრამპის მეორე ვადას როგორც მივხვდი, ხო? კი. იმიტომ პოლიტიკური ისტაბლიშმენტი მას ამის საშუალებას აღნიშნავს, ის რომ მან გაიმარჯვა, ეს იყო მრავალი ფაქტორის ერთობლიობა. პირველი ფაქტორი ეს იყო, რა თქმა უნდა, ჰილარი კლინტონი არ იყო მანდამის პოპულარული კანდიდატი ამერიკაში, საერთოდ. კლინტონები ხალხს მოპეს და ამას დაემატა საკმაოდ სერიოზული ტკივნეული პრობლემა, რომელიც ეხებოდა ჰილარი კლინტონის პირადი იმეილის გამოყენებას სამსახურებრივი მიზნებით. ეს იყო საკმაოდ მძიმე თემა. ამერიკაში უსაფრთხოებას ძალიან მკაცრად უყურებენ და ეს იყო მძიმე ძალიან. ამას დაემატა მისი გულის წასვლები და ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობა საარჩევნო კამპანიის დროს და ალბათ მეოთხე ფაქტორი კიდევ უფრო ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ტრამპი იყო სენსაცია. და ამ სენსაციას, ესე ვთქვათ, ტელეარხები უწყობდნენ ხელს ამ სენსაციის გაპიარებას, იმიტომ რომ სენსაცია რო გამოდიოდა ტელევიზორში, ამ ტელეარხების რეიტინგი მატლობდა მილიონობით ადამიანს. რომ მეთქვა ყოველთვის მილიონობით ადამიანი უყურებდა ამას და რახანა ეს ადამიანები მას უყურებენ ტელეარხს მეტი რა უნდა, ხო, რეიტინგი მინდა ბევრმა მიყუროს და ეს სულ ტელევიზორში იყო ტრამპი გამოსული და აი ამას ხარჯეს რო გიძახდა პოპულარისტულ რაღაცებს, და პოპულიზმის პრინციპში საბუძველი მას ჰქონდა, იმიტომ რომ ობამას ხელში ამერიკაში პოლიტკორექტულობა ზოგიერთ შემთხვევაში მიიღო ალბათ მარაზმატული ფორმა და ტრამპი ამის წინააღმდეგ წავიდა. ძალიან გადაიჭირა ეს მომენტი ალბათ. რაღაც პოლიტიკური ინსტინქტები ფაქტია, რომ ახლა ამ კაცს აქვს, ახლა მილიარდერს რაღაც ინსტინქტები აქვს, ხასებია, ხო. ხო და არ ამგონი ყველა მილიარდერს აქვს ინსტინქტები აქვს ნამდვილად. არ ამგონი ახლა გავს სასწაული გამეორდეს კიდევ 2 წელიწადში, იმიტომ რომ პოლიტიკური ისტაბლიშმენტი ამ კაცის წინააღმდეგია და არა გამორიცხული პრინციპში იქამდე მიიყვანონ საქმე პირველი ვადის დროს რომ დაანახონ მას რომ იმპიჩმენტიც არ იქნება შორს თუ რამეა. მე მგონი აქამდე მიყავთ ახლა საქმე რომ იმპიჩმენტი არ არის შორს, იმიტომ რომ რუსეთთან კავშირების გამოძიებამ გამოვლინდა რაღაც კონტაქტები. მე ხა შორს ვარ იმას რის გამო ხო ტრამპი რაღაც რუსების აგენტი იყო და მოისყიდეს ეს ისვლელია, მაგრამ ის რომ ჩუმად ხვდები რუსებს იმ სიტუაციაში, როცა კონფრონტაცია არის სერიოზული, შენ ჩუმად ხვდები, ეს პრობლემაა სერიოზული, ეს პრობლემა დაფიქსირდა, ხო? ეს არის თორე ახლა ის რომ მოისყიდეს და ვაი პუტინმა ყველა იყიდა, ტრამპი იყიდა, ეს ხა გასაგებია ჩვეულებრივი შეთქმულების თეორია მე ტერაფერი, მაგრამ არ არის აუცილებელი ესე თქვა აგენტი იყო რომ ამის გამო გამოძიება დაიწყო პრეზიდენტის წინააღმდეგ და მე რაღაცები იმპიჩმენტამდე მივიყვანონ საქმე. ხო, ნუ პაპაშა მილერს რომ მოძახიან, ის საკმაოდ ღრმად ჩავიდა უკვე ამ საქმეში, მაგრამ არსებობს სხვადასხვა მოსაზრებები სხვათა შორის ამაზე. ზოგი ამბობს რომ ტრამპს უნდა მას კი აგენტი ნამდვილად არ იყო, მაგრამ უნდა მაინც გამოყენება იმ რუსეთის ფაქტორის და რუსეთს უნდა პუტინსაც უნდა რომ ტრამპი მოეყვანა ხელისუფლებაში, იმიტომ რომ იცოდა რომ აერეოდა სიტუაცია და აერეოდა ეს საგარეო პოლიტიკის რაღაც გეზი, რომელიც აქვს აღებული იმას ამერიკის შეერთებულ შტატებს და მეორე მოსაზრება არის ესეთი ვერსია, რომ პუტინს რეალობაში უნდა ხილარი უფრო და ტრამპს დემონსტრაციულად უწყობდა ხელს იმისთვის, რომ ხილარის პოზიციები გაემაგრებინა. თქვენ რომელ ვერსიას? მე უფრო იმ ვერსიაზე ვარ, რომ პუტინი ელოდებოდა, მე მგონი უფრო ხილარის გამარჯვებას, ტრამპის გამარჯვების, ალბათ მანდა მაინც არც მას ჯეროდა, მაგრამ ამავე დროს მიდიოდა რუსულ ტელეარხებზე, თლიან მედია სივრცეში მიდიოდა სერიოზული დემონიზაცია ხილარის ამერიკის საარჩევნო სისტემის. როგორც მიზანი იყო ის, რომ ჰილარი თუ გაიმარჯვებდა, მოხდარიყო დისკრედიტაცია მთელი ამერიკული საარჩევნო კამპანიის სისტემის და ამერიკული დემოკრატიის დისკრედიტაცია მოხდარიყო, რამითი დაერტყათ ჰილარის პოზიციებს. და ტრამპი თუ გაიმარჯვებდა, მას სიზმარში წარელოდნენ ალბათ. ხო, არა. უფრო ტრამპი ერჩინათ, იმიტომ რომ ჰილარი იქნებოდა თანმიმდევრულად ანტირუსული იწოდნენ ძალიან კარგად. ამიტომ ტრამპა რო გაიმარჯვა, მათ ის იყო სასწაული სიუპრიზი და აში გრიალით ჩახდნენ დუმაში, ხო, ნახეთ ეს. რა და თან ამბობენ რომ კრემლში შამპანური გახსნეს, კი, შამპანური გახსნეს ნამდვილად, ამას ყველა ადასტურებს, ძალიან ბევრი წყარო და თვითონაც ადასტურებენ ამას. აქ რა დაემართათ მათ ახლა რუსეთი ძალიან დიდი ქვეყანაა და დიდ სახელმწიფოებს ემართებათ ეს ამერიკელებსაც ჭირთ იგივე სცენი სხვათა შორის რომ გონიათ რომ ყველგან ისეთი სიტუაცია როგორც მათთან ანუ როგორც რუსეთში ყველაფერს ყვეთს ერთი კაცი პრეზიდენტი ისევე ტრამპი რომ თუ მოვიდოდა ვაშინგტონში ყველაფერს ის გადაწყვეტდა და
მათ ხო რეალურად რუსეთს უკვე მართლა აღარ ჯერათ რომ სოფლიოში დემოკრატია არსებობს თავიანთი თავი დააწუნოს რომ სოფლიოში დემოკრატია არ არსებობს ყველა იტყუება ხო რომ სიცრუეა სიყალბეა ევროპული და ამერიკული დემოკრატიები ფარსია და სიყალბეა და რუსეთს აღმოაჩენს რომ ამერიკაში დემოკრატია მარტო პრეზიდენტი მარწყობს ყველაფერს კონგრესია იქ სასამართლოა და ასე შემდეგ ეხლა გაუნებულები არიან ეხლა თავში ირტყამენ ხელებს ეხლა სერიოზული მედგაცრუება აქვს იმით თვითონაც რაც გააკეთეს იმიტომ რომ მიხვდნენ რომ გააღვიძეს რეალურად ხეცი გააღვიძეს ამერიკაში იმით რომ ჩაერევნენ მათ არჩევნებში რომ მოინდომეს თან მათი მთელი სისტემის დისკრედიტაცია არ გამოვიდათ იმიტომ რომ საბოლოოში ტრამპმა გაიმარჯვა სამართლიან არჩევნებში მაგრამ მოვიდა ამით რომ რუსეთს კარგი არაფერი ჯერჯერობით ცუდი თუ არა ხო ანუ ის რომ კოზინაცაში ჩავარდათ ეს ფაქტი არის აბსოლუტურად მაგრამ მეორე მომენტია ეხლა თვითონ ტრამპის თქვენ როგორ ფიქრობთ უკვე გამორიცხულია რომ ტრამპის მხრიდან რაღაც ცდილობები იყოს დაარეგულიროს და ალაგოს ურთიერთობები ცდილობა კი იქნება სურვილის დონეზე მაგრამ ამის საშუალება მას არ მიეცემა ნამდვილად პირიქით ეხლა ტრამპიც როგორც ადამიანი ვისაც იძულებული ეს თქვა შევიდეს ამ პოლიტიკურ თამაშში და თავის პოლიტიკურ ინსტინქტებს აყვეს პოლიტიკურ ინსტინქტები კარნახობს მას რომ ეს იქნება მისთვის დამღუპელი რუსეთთან ურთიერთობის დალაგების ნებისმიერი მცდელობა და ჩვენ ხედავთ ეს გამოიხატა ყველაფერში ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია სადაც ჩაიწერა რუსუთია ამერიკის მოწინააღმდეგე ხო ASIS-თან ერთად და სამხრეთ კორეასთან ერთად და რუსეთი ჩინეთი ესენია გამოყვეთილი ტერორიზმი ადამიანის დიდი ყურადღება გამოხვილებული არის ნათქვამია რომ ISIS-ი მათ კლავაც რჩება ბოლომდე არ დამარცხებულა მაგრამ ნუ ISIS-ი მაინც მეორე ხარისხოვნად და ეგ პრინციპში წარმოჩენილი რუსეთი და ჩინეთი მთავარი ასე რომ ეს არის რეალობა რუსეთისთვის კონფრონტაცია ამერიკასთან საკმაოდ გრძელვადიანი მინიმუმ 6 წელი ანუ ეს ვადა და ტრამპის დარჩენილი ვადა და შემდეგი პრეზიდენტის 4 წლიანი რატომ 6 წელი მინიმუმ ვიძახი რატომ 6 წელი რატომ იმიტომ შემდეგი ადმინისტრაცია ყველა ვარიანტში იქნება ანუ პლუს თეორეტიკული პლუს 4 მაგას ვამბობ ეს მინიმუმ 6 წლიანი გათვლა აქვს მაგრამ იქნება კონფრონტაცია ძალიან სერიოზული ეხლა თან პუტინი მიდის მოდის სწორედ ამ ვადით ხო ხელისუფლებაში წელს 6 წლიანი ვადა აქვს ანუ 6 წლიანი ვადა პუტინს ეხება საკმაოდ რთული ამერიკასთან კონფრონტაციის პირობებში. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეხლა ამ სიის გამოქვეყნებით შტატებმა დაარტყეს რუსეთს. დაარტყეს პრინციპში ჯერჯერობით სანქციები მართალია არ მოქმედებს, მაგრამ ამავე დროს ეს გაფრთხილებაც მძიმეა, იმიტომ რომ ნუ როგორ მუშაობს ბიზნესი მუშაობს ტკივნულად რეაგირებს ყველანაირ არასტაბილურობაზე, როცა ბიზნესმენი დაინახავს, რომ ამ ადამიანებს საფრთხე ემუქრება, ბუნებრივია მათი კომპანიები კარგავენ ავტომატურად საკმაოდ დიდ კონტრაქტებს, ხო? ხა 2008 წელს საქართველოს ეკონომიკა მძიმე ნარკვამი იყო, რატომ ხა? არ გაანადგურებულა მან დამესბერი ინფრასტრუქტურა მადლობა ღმერთს, ხო? მაგრამ ბიზნეს დაარტყა ავტომატურად. და რომ არა უზამაზარი სესხები გაუჭირდებოდა ძალიან. კი, პლუს ამას კრიზისი დაემატებოდა, ხო, სოფლიო კრიზისი. ხო და დაახლოებით იგივე ეფექტია. არასტაბილურობის განცდა, საფრთხის განცდა, რომ ამ შეიძლება ადამიანს ხვალვე ამერიკამ დაადოს სანქცია და ახლა ამერიკულ სანქციებს დადეს, კარად იყავი. ჩაიკეტება მთელი ამერიკული ბანკების ამერიკული ბანკები მარტო ძალიან ბევრს ნიშნავს. ხო, თავი დავანებოთ იმას, რომ ჩაგეძია ამერიკის ფინანსთა სამინისტრო და იქირებს შეიძლება ამას და ჩაერთოს კიდე FBI და ასე შემდეგ, ნუ მთელი უბედურება. ხო, შემდეგ გადაეკიდნენ, ხო, რა თქვა პირდაპირ. მაგრამ ასეთ სიტუაციაში პუტინს რა გამოსავალი აქვს, კრემლს რა გამოსავალი აქვს. ხედავს ახლა ელიტა უკვე გაფრთხილებული ყავს და საკმაოდ წარმომიდგენია, როცა დაენახავ თავის გვარს ამ სიაში რა ემოციები უნდა ქონდეს ამ კაცს. იგივე კერემოვს, იგივე კასპერსკის დავანება თავი კასპერსკი ცოტა სხვა სეჩინს ვთქვათ და ასე შემდეგ. მეორეს მხრივ საკმაოდ რთულ საგარეო პოლიტიკურ სიტუაციაში აღმოჩნდა ჯერ 8 არსებობდა თავის დროზე, ჯერ ვიდან ამოგდებული მეგური საბოლოოდ. всё, არ არის ჯერ ვიდან ამოგდებული აღარ დგება ამ ფორმატში შეხვედრების საერთო არ მართება. არ ემართება, ესეც არის და რაღაცით ხომ უნდა უპასუხოს. პასუხობს თავისი მტკიცე პოზიციის დაფიქსირებით, ესე თქვა, დაფიქსირებს რომ მე არ მეშინია, ანუ როგორც გლები რო დგებიან და თვალებში უყურებენ ერთმანეთს პირველებს და ახამხამებს იმას აგებული აქვს და ახლობით ეს პოზიციაში მე პირველი თვალს არ დავახამხამებ. მე არ მეშინია, მე ვარ მაქვს ყავს მობილიზებული რუსეთში რაც კი რესურსი არსებობს, ადამიანური რესურსი, მედია, ფული, შეერაღებული ძალები, ყველაფერი ჩემ ხელშია, მე არ მეშინია. აი მე დავდგები გავძლებ, ჩემი ხალხი სანქციებს გავძლებს, ეს არის მისი პოზიცია და ამ პოზიციას აფიქსირებს და ახმოვანებს აბსოლუტურად ყველა რუსი პოლიტოლოგი, აბსოლუტურად ყველა რუსი კრებთან დაახლოებული, ვინც არის ნებისმიერი, თქო, ჟურნალისტი ყველა ამ პოზიციას აფიქსირებს, ჩვენ არ გვეშინია. მიდით აბა ერთი, რამდენ ხანს ვინ გავუძლებს, ნახოთ. პლუს ამას რუსეთის მხარის ჯერჯერობით სამწუხაროდ მუშაობს ის ფაქტორი, რომ უკრაინა სამწუხაროდ ვერ გამოდის თავისი ჭაობიდან. რეფორმებს ვერ ატარებს, კორუფცია ჭამს, 55 მილიონიანი ერი ვერ უწევს წინააღმდეგობას ორ რუსულ დივიზიას, რამდენი დივიზია ყოლება ხო რუსეთს
დონბასში. გულწრფელად თქვა. ამდენი დივიზია. ორი დივიზია სარეყოლებაა. ერთ გაფუყუნებაზე მოდი ამ ტერმინის მიხარ, იმიტომ რომ სხვა სიტყვას ვერ პოულობ. დებალცოვოსთან ალყაში ერთი გაფუყუნებით დებალცოვოსთან ალყაში მოაქციეს ლამის უზარმაზარი უკრაინული არმია. 4 თუ 5 ოპერატიული ბატალიონი იყავდათ იქ რუსეთში. ზუსტად. 5 ბატალიონმა ალყაში მოაქცია დებალცოვოსთან უზარმაზარი უკრაინული დაჯგუფება, ხო? ეს რას ნიშნავს? ამ ხელო 45 მილიონიანი ერი ვერ უმკლავდება. ეხლა ამერიკას რო თხოვენ ლეტალური იარაღს უკრაინელებმა, ამაზე მეცნიერთა თვითონ აქვს უზარმაზარი იარაღის ინდუსტრია, ხო? იარაღის ინდუსტრია აქვს უზარმაზარი უკრაინელებს და სხვა თხოვენ იარაღს. აი ეს რაში წერია, ხო? ეს არის რუსების ხელში კოზირი, რომ ეუბნებიან დასავლეთს, რომ აი რის გამო გვეჭხუბებით, უკრაინის გამო გვეჭხუბებით? არ გავხდით სამათგან არაფერი. ანუ ევროპასთან ყოველ შემთხვევაში ეს სათქმელი აქვს, მაგრამ ახლა ამერიკასთან პრობლემა დაიმატა, ახლა ამერიკის არჩევნებში ჩარევა. უკრაინა ამერიკა რო გადაყლაპონ, არ ყლაპავენ ჯერჯერობით უკრაინას ამერიკელები. ამერიკა გადაყლაპავს არჩევნებში ჩარევის იმასმა. გათვლა კიდევ რუსების რაზეა, გათვლა იმაზეა, რომ ისინი ფიქრობენ, რომ ამერიკის გარეშეც როგორმე შეიძლება გაძლება ჩვენ მათგან მოხდინეს ისე ვთქვათ დივერსიფიკაცია თავისი საგარეო კონტაქტების, ვთქვათ ჩინეთთან, იაპონიასთან გააქტიურებულები არიან ძალიან, აღმოსავლეთთან იმის მერაციერაში პოზიციები გაიმყარეს, ანუ მარტო ამერიკა არ წყვეტს ყველაფერს. ეს არის მათი პოზიცია. და რაღაც ამბავში ეს მართალია საფრთხეა, ამერიკა დღეს არ არის ძლიერი როგორც იყო 90-იან წლებში, ფაქტია, მაგრამ ჯერჯერობით მაინც ყველაზე ძლიერია. ანუ როგორ ვთქვათ, იყო პარლამენტში არაა უმრავლესობა, მაგრამ ყველაზე მეტი ხმა მაინც ამერიკას აქვს პარლამენტში. საკონსტიტუციო არ აქვს. 90-იანებში საკონსტიტუციო ქონდა, მაგრამ ყველაზე მეტი მაინც მას აქვს რა პარლამენტში ამერიკას რო ვთქვათ რა, სოფლიო პარლამენტში. ეს არის რეალობა მაინც რუსეთისთვის მძიმე და მე მგონი გათვლა არის იმაზე, რომ აი ეს გადავაგოროთ ახლა შემდეგი წლები, დავანახოთ ყველას რომ არაფერი არ გამოდის ჯერ ერთი უკრაინისგან და მეორეც რუსეთი უკან არიხებს და ელიტებში გახლეჩვა არ ხდება. ელიტებში გახლეჩვის თემა ძალიან მძიმეა. ეს ხომ არ არის ელიტებში გახლეჩვის თემის ცდელობა, მაგრამ მოდი გავუსწროთ კიდევ ძალიან საინტერესო მომენტი. ახლა ხან ჩასვეს კოლონიაში უმძიმესი სასჯელი ულუგაოს ეკონომიკის მინისტრი. რატომ ყველას გაუჩნდა კითხვა, როგორ ჩანს ამ კაცს რაღაცა შეეშალა. შეეშალა ამერიკელებთან დაიწყო ესე თქვათ ჩუმად ლაპარაკი. ან არა გამორიცხული ისე დონეზე მოხდა რაღაც რომ აი პუტინი გალანძღა სადღაც ვიღაცასთან პუტინს ენა მიუტანეს. ანუ პატარა გამოვლენა იყო როგორც ჩანს რომ აი ელიტის ერთ-ერთი წევრი ეკონომიკის მინისტრი იქცევა ცუდად. ერთგული ბოლომდე არ არის და მაშინ რა უკნეს განადგურეს ადამიანი. რუსეთის ეკონომიკის მინისტრი მილიარდერი ფუფუნებაში ცხოვრებას მიჩვეული გაუშვეს ციხეში. ეს ხო სიგნალია მთელი ელიტისთვის რომ თუ იმეს რამე შეეშლება, აი თქვენთვის გამზადებული არის ეგ პუტირკი. ეს არის მათი ისე თქვათ ეს ძალა ამაში აქვს პუტინს რომ აი თუ რამეა მთელი სისტემა ჩემ ხელშია და ერთ-ერთი შანსი არის ანუ გაქცევა უცხოეთში. როგორც აბრამოვიჩი დასული უცხოეთში დიდი ხანია ხო მაგალითად. ხო, მაგრამ აბრამოვიჩი იმ სიაში არის. იმ სიაში იმიტომ რომ ფული თუ აქვს, იმიტომ აქვს რომ პუტინთან არ ყავს დაახლოებული. ამის ხარჯიც არის კარგად ჯერჯერობით ისე ეს მომენტი არის. უსმანოვიც კი ძალიან საინტერესო პიროვნება კიდევ ერთი რომელიც ფლობს არსენალს საფეხბურთო კლუბს ისიც სიაში მოხდა. უსმანოვის სიაში მოხდა, იმიტომ რომ უსმანოვი არ მახსოვდება. მოხდა სიაში. მოხდა სიაში. უსმანოვის უცხოეთში წასულებსაც კი. სეგმენტი ინტერნეტის რუსეთის, იმიტომ რომ მეილრო და ესენი სერვერები უცხოეთში წასულებსაც მოხდა ძალიან მძიმედ. ესე სიგნალია იმათ მხრიდან რომ ან როგორც ამერიკის მხრიდან რომ ან ჩვენთან ხართ ან იმასთან ხართ არ გიშველე შე რომ წამოხვედი უცხოეთში რაღაცა ესე თქვა კაპიტალის შენი ესე თქვა გააправე რო თქვა რუსული ეს ჟარგონი რო იხმაროთ ნახოთ პრინციპში აი ყველაფერი წინ არის ამერიკა არ ჩქარობს ეტაპობრივად მოქმედებს მაგრამ ნუ პუტინს ჯერჯერობით თქონდა დათმობას არაპირებს იმიტომ რომ მან იცის კარგად აი პოკერის თამაში იცის კარგად მოთმინება და ბლეფი ჯერჯერობით ფანტასტიკურად გამოსდის მით უმეტეს რომ ეხლა უნდა აღიაროთ რომ მისნაირი მასშტაბის მაგარი პოლიტიკოსი და ავანტიურისტი ორივე ერთად სოფლიოში მეორე არის დიდი ხანია არჩევს მოქმედი ხო არჩევს დიდი ხანია ხო შეიძლება ტრამპი რაღაცნაირად შეეჯიბროს მე თუ შევა თავისი მოდი ესე თქვა და თუ გაუშტება იმიტომ რომ იმასაც უზამაზარი ეგო აქვს და ისიც ესე თქვა არაპროგნოზირებადია და ეს ამაში მისი ძალა ალბათ არაპროგნოზირებადობაში იმიტომ რომ რუსებს არ ეშინოდათ მანდ-მაინც პროგნოზირებადი ინტელიგენტი ობამასი ფაქტია. მისი არ ეშინოთ. იურისტია. დამაგავკების დარტყმეთ რა აშვენენ. ერთ წუთში რომ აი ხო მე ბიჭებო ის არა ვარ. ობამა არა ვარ და არ დავიწყებ ახლა ფიქს რომ ამით ხო არ ვარ უღებ რაღაცა იმას ხო არ ვარ უღებ და ვაიმე ვინას იტყვის
მე ცოტა გიჟი ვარ, ეს დაადახა რა. ხო, იმათ ცოტა გიჟის ეშინიათ. ინტელიგენტის პროგნოზირება დიპლომატია არ ეშინოთ არანაირად. ასეთ სიტუაციაში რამდენი შესაძლებელია რომ რუსეთი გამოიყენებს თავის პოლიტიკას სამხრეთ კავკასიაში, როგორც ერთ-ერთ ინსტრუმენტს, სავაჭრო ინსტრუმენტს ვთქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, იმიტომ რომ ასე თუ ისე დაძაბულობის რაღაც კერების გაჩენა სხვადასხვა პერიმეტრზე თავისი იმის, ეს რუსეთისთვის დაძაბულობა მე მგონი მან და მაინც ეხა არ აწყობს კავკასიაში, იმიტომ რომ მას უნდა მაინც უსაფრთხო საზღვარი ჩილო კავკასიასთან უსაფრთხო საზღვარი ჭირდება, გაკონტროლებული მის მიერ, ამ ეტაპზე გაკონტროლებული აქვს და სტაბილურიც აქვს. გაკონტროლებული აქვს, იმიტომ რომ ბაზა საფრთხოსეთში ეს უკვე სერიოზული ის არის, ხო, უკვე ფორპოსტია. აფხაზეთში, მაგრამ თავარი მაინც საფრთხოსეთში ბაზა, იმიტომ რომ ეს არის კავკასიონის ქედის აქეთ მხარეს ბაზა უკვე სერიოზული ფორპოსტია. კავკასიონის ქედია თავარი საზღვარი, ხო, კავკასიის აქეთ სამხრეთ ჩრდილოეთის. და მეორე, ეხლა მიიჩნევენ, რომ საქართველოს მათ პრობლემებს არ უქმნის. ვერაფერს ვერ უშავებს. კარგია რომ არ უქმნის პრობლემებს. აი ეს მომენტი ეს არის ძალიან ესე თქვა დელიკატური მომენტი რომ კარგია ეს ყველაფერი რაც ხდება. რა თქმა უნდა კარგია რომ აგრესიის საფრთხე არის შემცირებული. გასაკვირველია ეს კარგია, ეს აისახება ბევრ რამეზე, რაღაც სტაბილურობა იგრძნობა, ეკონომიკური სტაბილურობაც იგრძნობა, უფრო შემოდის ქვეყანაში ინვესტიციები და თვითონ რუსი ტურისტების დადიან. ეს კარგია, მაგრამ ორ გავაღიზიანოთ უნდა მივაყოლოთ რომ თან გავძლიერდეთ და ძლიერდება სახელმწიფო შიგნით. აი ეს არის დიდი შეკითხვა, მე მართალით არ ვიცი ამდენ ძლიერდებით. ნუ ხა დიდი ხანი აღარ მუშაობ საჯარო სამსახურში და შიგნიდან წტომა ნამდვილად არ მაქვს. არ ვიცი ამდენ ძლიერდებით, ნუ მოდის თქვა საშუალო ძლიერდებით. ხო, რომ ძლიერდებოდეთ მაღალი ტემპებით ნახდათ გამოჩნდებოდა რაღაცა, ხო აი ესე ვარ ცოტა წვალებით მივდივარ ძალიან წინ და პოზიტივი არის ის რომ მათთან სიმწვავე და ეს კონფრონტაცია ტემპერატურამ დაიწია. ეს პრინციპში კარგია. მეორე მხარე აქვს რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს და სანქციურ სიებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ხომაზიანებს რუსეთის ეკონომიკას. რამდენად ჩვენ ვართ და რუსეთის ეკონომიკას არა, რუსეთის ეკონომიკასთან დაკავშირებული არის აზერბაიჯანის ეკონომიკა, სომხეთის ეკონომიკა, მეტნაკლებად ასე თურქეთის ეკონომიკა. რამდენად ჩვენზე ეს მოქმედებს? ჩვენზე მოქმედა უკვე შემცირებული გადმორიცხვები. მოგეხსენებათ გადმორიცხვებით სამწუხაროდ საკმაოდ დიდი ნაწილი ჩვენი მოსახლეობის 8 მილიონამდე ცხოვრობს ამით რომ გადმორიცხვები იღებენ წასული ნათესავებისგან ახლობლებისგან რუსეთში საკმაოდ ბევრი არიან შემცირდა იქიდან გადმორიცხვების წილი მაგრამ მივეჩვიეთ ჩვენ ამას უკადავტირება მოახდინეთ ამასთან ხო შემცირდა იქიდან გადმორიცხვების წილი შესაბამისად ნაკლებად ვარ ჩამოკიდებული რუსულ გადმორიცხვებზე არა მაშინ პოზიტივი უნდა დავინახოთ კი დაგვარტყვა საკვირველია მაგრამ ნუ ეხლა რას ვიზამთ გინდა რაღაცა არის ხურზეც ხომ მოქმედებს ეს. რასაკვირველია, არის ხურზეც მოქმედებს, რასაკვირველია ძალიან, მაგრამ ნუ ეს არის ჩვენ ამტირება მასთან უკვე მოახდინეთ, გადმორიცხვებიდან შემცირდა რუსული ბაზარიც უკვე ესე თქვა რუსული ბაზარსაც ვერ მიაქვს ჩვენგან უკვე იმდენი ექსპორტი როგორც მიქონდა, დაეცა ექსპორტის მოცულობაც. რუსული ბაზარი არც ისეთი დიდი სტაბილური არც დიდი იყო მაინდა-მაინც არც სტაბილური არ ყოფილა არასოდეს გასაგებია როგორც ეკონომიკური ასე პოლიტიკური მიზეზების გამო. ეხლა დაეცა ჩვენი ექსპორტი რუსეთში ეკონომიკური მიზეზების გამო, ადრე ეცემოდა პოლიტიკური მიზეზების გამო. გამოვარდებოდა სანქციებს დაგადებდა, რომ ვინ ვარ ყველი არ ვარ ასე შემდეგ. ხო, ჩვეულებრივი ამბავია. აი ამ სიტუაციაში მოკლედ მე მგონი ჩვენ ბიზნესი მე მგონი ახდენს ნელ ადაპტირებას. ცოტა ევროკავშირისგანაც მიდის ჩვენი ბიზნესი ნელი ტემპებით, მაგრამ მაინც მიდის. ნახოთ რა, აი იმედი გაგრძელდება ეს ტემპები. მოდი ცოტა ესეთ საკითხს დაგისვამთ, მე მესმის რომ ისეთი რა, პირდაპირ პასუხი შეიძლება არც არსებობდეს ამ საკითხებზე. რამდენად სასარგებლოა საქართველოსთვის რუსეთის წინააღმდეგ სანქციები? ან პირიქით რამდენად სახიფათოა? ძელოვადიან პერსპექტივაში ჩვენ გვინდა რა თქმა უნდა რუსეთი რომელიც იქნება ცივილური სამყაროს ნაწილი. ესეთ რუსეთი გვირჩევნია. მეზობელია და ვერ გადავდგამთ ვერსად და ჩვენ ვერ წავალთ ვერსად. ასაკვირველი ძელოვადიან პერსპექტივაში ეს გვირჩევნია. და ასე ურჩევნია მთელ მსოფლიოს ალბათ. მაგრამ ამ მოკლევადიან პერიოდში სანქციები რო დაედოთ რუსეთისთვის, ბუნებრივია კიდევ უფრო გადავხედებოდა. აი ეს იქნება. ამიტომ საჭიროა. მე მაგალითად სულაც არ მიხარიო რომ ხდება რუსეთის იზოლაცია და გამწარება, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენზე იყარო ეს ჯაბრი. ზუსტად აკადემიად ვარ, მაგრამ მეორე სხვა რო არ დაედოთ, რა გამოდის, რომ გადაყლაპა ერთი, გადაყლაპა მეორე და შერჩა და მე კიდევ არ ესე არ გაკეთოს, ხო? შესაბამისად მე მგონი ახლა ვარ პრინციპში ოპტიმალური რაღაც შუალედური გამოსავალი მოიძებნა ჩვენთვის მისაღებიც მათ შორის. სანქციები დაადეს, ოღონდ ხადის გასოფებული არის, რომ გარშემო ყველას დაერიოს. ჯერჯერობით ისე თქვათ,
კიდევ აქვს დასაკარგი და ამიტომაც გარშემო ყველას არ ურტყამს. დასაკარგი ყოველთვის ექნება რუსეთის ელიტას, მაინც პუტინის თუ არა რუსეთის ელიტას, მაინც ყოველთვის ექნება დასაკარგი. მოდით ამ ოპტიმისტურ ნოტაზე ჩვენი დრო სამხაროდ ამოვიწუროთ და ჩვენ დავშვიდობთ ჩვენ მაყურებლებს. დიდი მადლობა სტუმრიკეს საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. ჩამოტვირთი აპლიკაცია Starvision. უყურე, უსმინე, წაიკითხე.